მომდენო წლიდან კაკლის და ნუშის გადამუშავება შესაძლოა დამატებული ღირებულების გადასახადისგან გათავისუფლდეს სექტორის მტკიცებით აღნიშნული საჭიროებას თხილის ინდუსტრიის წარმატებული პრაქტიკაა ჩვენემს ინდუსტრიის ნაწილი ერწმუნება რომ თავრობა საკითხზე უკვე მუშაობს და ამ დროისთვის მიმდინარეობს იმ შედეგების შესწავლა რაც დამატებული ღირებულების გადასახადისგან გათავისუფლების შემდეგ შესაძლოა დადგეს 2019 წელთან შედარებით ნუშის ექსპორტი ზრდას აჩვენებს ხოლო ნაჭუჭგაცლილი კაკლის ექსპორტი მცირდება რა პერსპექტივა აქვს აღნიშნული ნული პროდუქციის ექსპორტს და შესაბამისად საგადასახადო შეღავათებს ელენე ბენიძე მოგვიყვება თემის დეტალებს ელენე რას ამბობენ სექტორის წარმომადგენლები რამდენად შეცვლის სიტუაცია დამატებული ღირებულების გადასახადისგან გათავისუფლება დიახანა კაკლისა და ნუშის სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ რომ ინდუსტრიისთვის დამატებული ღირებულების გადასახადისგან გათავისუფლება წარმატებული და მომგებიანი იქნება აღნიშნოს კი თხილის სექტორის მიმართ განხორციელებული ცვლილებებით ადასტურებს კერძოდ დაახლოებით 5 6 წლის წინ ამგვარი გადასახადისგან თხილის ინდუსტრიაც გათავისუფლდა ჩრდილიდან გამოვიდა და მისი რეალიზაცია მთლიანად ლეგალური გახდა ექსპორტის თვალსაზრისით კი დღეს აღნიშნული ერთ-ერთი წამყვანი დარგია მსგავსი მოლოდინებია ნუშისა და კაკლის შემთხვევაში შესაბამისად სექტორმა უკვე მიმართა მთავრობას და როგორც აქვთ ინფორმაცია საკითხზე მუშაობა დაწყებულია რა შეეხება უკვე თავად სექტორ სეზონის დასასრულს მოლოდინია რომ მიიღებენ 8 ტონა კაკლის მოსავალს საიდანაც 100 ტონა ექსპორტზე უნდა გავიდეს მიუხედავად იმისა რომ ნუშისა და კაკლის საექსპორტო პოტენციალი საკმაოდ მაღალია, როგორც სექტორის ნაწილი ერწმუნება ამ მხრივ პრობლემები ისევ მოუგვარებელია. მაგალითისთვის მწარმოებლების თქმით, ქართული კაკლის ხარისხი ევროპული ბაზრის სტანდარტებს ისევ არ შეესაბამება, რის გამოც პროდუქტის იმაზე გაცილებით ნაკლები მოცულობა გადის ქვეყნიდან, ვიდრე ამის შესაძლებლობა არსებობს. სექტორის თქმით, სოფლის მეურნეობის წარმოების პირველადი პროდუქცია დამატებული ღირებულების გადასახადისგან გათავისუფლებულია, აქედან გამომდინარე ითხოვენ მეორადი, ანუ ნაჭუჭგაცლილი კაკლისა და კანგაცლილი ნუშის გადასახადებისგან გათავისუფლებას. ძირითადი მიმართულება პროდუქციის, რომელიც გვაქვს, არის ექსპორტი და შიდა ბაზარი. წარმოება ზოგადად სოფლის მეურნეობის პროდუქტების განთავისუფლებულია დღგ-ს-გან. თუმცა ჩვენ ვითხოვთ დღგ-ს-გან განთავისუფლებას, როგორც შიდა ბაზრისთვის კონკურენცია გაუწიოთ იმპორტირებულ პროდუქტს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ უფრო მასიური წარმოება აქვს სხვადასხვა ქვეყნებში, საიდანაც დღეს შემოდის ჩვენთან ეს პროდუქცია და ასევე ექსპორტის ნაწილში გავხდეთ კონკურენტუნარი. და ექსპორტის ნაწილში სად გვეხმარება? რა ძირითადად როგორც თხილის ინდუსტრია მუშაობდა, ეს ინდუსტრიაც იმუშავებს შემდეგნაირად. იქნებიან პატარა გადამამუშავებელი საწარმოები, ან პატარა მეურნეობები, რომლებიც დაამზადებენ ნუშს, გატეხავენ და შემდეგ უკვე გულს, რომელიც უკვე არ ითვლება სოფლის მეურნეობის პირველად ნაწარმად, და ავტომატურად უწევს დღგ ამ პროდუქტს აიღებს ექსპორტიორის საზღვარგარეთ. იქიდან გამომდინარე, რომ ნუში და კაკალი გლობალური პროდუქტებია, მსოფლიოში ამ პროდუქტის დომინანტი მწარმოებელი ამერიკის შეერთებული შტატები, ჩინეთი და ევროკავშირის ქვეყნები არიან. მწარმოებლების თქმით, მათი საექსპორტო ბაზარი სწორედ ევროკავშირის ქვეყნები იქნება. კაკლისგან განსხვავებით, კიდევ უფრო რთული ვითარება ნუშის ბაზარზე, რადგან ქვეყანაში ამ დრომდე არ არსებობს ნუშის გადამამუშავებელი ქარხანა, რაც შეეხება უკვე საექსპორტო მიმართულებებს პანდემიამდე, ანუ 2019 წელთან შედარებით, კანგაცლილი ნუშის ექსპორტი იზრდება, ხოლო ნაჭუჭგაცლილი კაკლის ექსპორტი მცირდება. კერძოდ 2019 წლის იანვარ-სექტემბერში 293 ტონა ნაჭუჭგაცლილი კაკლის ექსპორტი განხორციელდა და მისგან მიღებულმა შემოსავალმა 1,107,000 დოლარი შეადგინა, ხოლო მიმდინარე წლის ანალოგიურ პერიოდში 59 ტონა ნაჭუჭგაცლილი კაკალი გავიდა ექსპორტზე, მიღებულმა შემოსავალმა კი 409,000,000 დოლარი შეადგინა. კანგაცლილი ნუშის ექსპორტი და მისგან მიღებული შემოსავალი კი იზრდება. კერძოდ 2019 წლის იანვარ-სექტემბრის მონაცემებით 124 ტონა კანგაცლილი ნუში გავიდა ექსპორტზე და მისგან მიღებულმა შემოსავალმა 256,000 დოლარი შეადგინა, ხოლო მიმდინარე წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 356 ტონა კანგაცლილი ნუშის ექსპორტი განხორციელდა და მისგან მიღებულმა შემოსავალმა 366,000 დოლარი შეადგინა. ო რაღაცა კატეგორიის საქონლიდან ერთი დასახელება არის გათავისუფლებული, ბუნებრივია სხვა წარმოებლებს უჩნდებათ კითხვა რომ რატო არ არის მათი პროდუქცია გათავისუფლებული. ასე ამიტომ გარკვეულწილად ანუ თანაბარი გარემოს შექმნა იქნებოდა სწორი. თუ ვათავისუფლებთ ერთი დასახელების საქონელს, ალბათ იმ კატეგორიაში ყველა უნდა გათავისუფლდეს. პლატზე რო ვილაპარაკოთ,
თხილის წარმოებელმა მიყიდა თხილი შოკოლადის წარმოებელს. ანუ მათ ხდება დაბეგვრა, მაგრამ შოკოლადის წარმოებლის მიერ იმ დღგ-ს ჩათვლა ხდება. ანუ თხილის გათავისუფლება შოკოლადის საბოლოო ფასზე გავლენას არ ახდენს. ანუ დროებით ხდება დღგ-ს გადახდა, მერე ჩათვლა. მაგას ვერ ვიტყვით. რაჩეხება უკვე საფასო პოლიტიკას მიმდინარე წლის სეზონზე 1 კილოგრამი ახალი ბაღების ნაჭუჭიანი კაკალი საშუალოდ 7-8 ლარად, ხოლო კაკლის გული 25-30 ლარად გაიყიდება. აღსანიშნავია, რომ გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ეს ფასები 5-7% არის გაზრდილი, როგორც სექტორის ნაწილი განმარტავს. ამ დროისთვის ბაზარი ჯერ სავსე არ არის, თუმცა მოლოდინია იმისა, რომ ფასები უახლოეს მომავალში დაეცეს. არ არსებობს, რადგან მიმდინარე წელს ქართული ნიგოზი სავარაუდოდ იმპორტირებულია ბოლს ჩაანაცვლებს. აღსანიშნავია, რომ საქართველო ყოველწლიურად დაახლოებით 10,000 ტონა ნიგოს მოიხმარს, საიდანაც 75-80% ადგილობრივ წარმოებაზე მოდის. მადლობა ელენე. ელენე ბენიძემ გაგვაცნო, თუ რას შეცვლის დამატებული ღირებულების გადასახადისგან გათავისუფლება ნუშის და კაკლის, გადამუშავებული ნუშის და კაკლის, და რას ამბობენ სექტორის წარმომადგენლები.